ბორჯომში, ანუ ჩატარდა კონსილიუმი, ასე ვთქვათ, ფიზიკოსები შეკრიბნენ მთელი მსოფლიოდან რა. მთელი მსოფლიოს ფიზიკოსები შეიკრიბნენ და რაღაცებზე იმჯერ თავისი გამოგონებები გააცნეს ერთმანეთს ეხლა, რომ იმა რაღაცა გამოიგონა ფრინავი, რაღაცა ობიექტი, აბა რაღაცა და ეს ყველაფერი ეხლა ერთმანეთს გააცნეს და ბოლოს ეხლა რომ მორჩა ეს კონსილიუმი, დამოოთ თითო ჭიქა დავლიოთო ეხლა აი ეს ქართველებმა შესწავლეს. უხდება კონსილიუმს. უხდება კონსილიუმს, დავლიოთ თითო ჭიქაო და ბორჯომის პარკში გავიდნენ გაისეირნეს რა და ყველა სართ წამოღებული თითო ბოთლი ღვინო ეხლა ბევრს უარ დალევენ, ამხელა ფიზიკოსი ხალხი არიან და რო გავიდნენ ამ პარკში, დასახსნელი არავის არ აქვს ამ ღვინის. რო უნდა დალიო, რა ღვინო დასახსნელი არ არის და ახლა არა იფიქრეს ხო ვერ გახსნეს რა ეს ბოთლი და იქ ეხლა ერთი კაი ბორჯომელი კაცი იყო წამოწოლილი რა, ერთ სამი ოთხი ბოთლი ღვინოს უკვე დალეული ქონდა და მიეძის სკამზე ქონდა მიძინებული და მოდიო ეხლა იქნებაო ეს რო გავაღვიძოთო, თან ერიდებათ, მაგრამ გავაღვიძოთო ეხლა იქნება გასახსნელი ქონდეს ვარ დაულევიო ღვინო. მივიდნენ გააღვიძეს ეს კაცი და აიო ბატონო ბოთლის გახსნა გვინდა და გასახსნელი ხო არ ექნებათ. მომეცით ვერ ბოთლიო იმანათ რა მომართვა ეს ბოთლი. სამ თევილას ექნებათო ვიღაც მიმუთო ქვეშ და რა მოვარდა ეს საცობ. გესწავლა სკოლაში ფიზიკა. ორი წელი წააგეს სკოლაში და.